სალამო მშვიდობის. გოგო, სადადი ხარ? ჩი მულამადო? ой მე დედა სუყვარს ეს გოლი ეს. ახი რა სიყვარული თვალები აქვს გოგო. ამ ხელა ხალი რო თამაშობს. რა შვილი უნდა ყოლო და უშვილოა. უყვარს დედას ძალიან ნახით ნახით ნახით. ჯიჟი გოგო. წინ კლასი ისევ? აა მოს აღამოვდა და გამახსენდა რომ ეშან დადგა ამ წამს კიდე ერთ-ერთი ქვაბი და უკვე წამოვიდა არაყი. მოკლედ ამ წამს გამახსენდა რომ ამ საწყა ქათმებისთვის მეორე ჭამა არ მიჭამია არ უჩიჩნევია და აბა შევუყაროთ და შევიდეთ кухნაში. ახლა გავშვებო. მოდი ეს სასაც მოვიყოთ. მე არ მომაქ არაფერი და ჩემი რა იხარჯება რა? აი მე ცი როგორი ტალახია. და ნახეთ. ფიცრები დავალაგე. რო შევიდე მეთქი, მაგრამ წინაზე შევედი, ფიცრიანად ამიცურდა ფეხი და წინავა მხათეძოზე დავიცი. აქა ნახეთ რამდენი ხაფანგია ფლაშის. აკეთებული. მოვიცი ლეგენი. როგორი განათებული ის არის, მაგრამ საღამოა და მნამავ, ჰაუ. სოფონათლია ყავდა ეხლა ნინოს. და მოუტანა ისინი, რა ქვია და წეღანვე არ ჩავაცვი. მივატოლეთ მარტო რომ კარგად გქონდა და ეხა ჩავაცვი და აღარ ეხდის და ჩამოველი დაბლა მე. ამა მომხედე როგორი. ჰუდი აქვს. თავისივე შარვალი და რომელიც გამიხადე. შარვალი გაიხადე და ძალიან უხდება. ასე რომ სოფონა თლია ძალიან უხდება და ხშირად გამოიარო. აბა გამოყავი. აჰა. ეხლა თქვენ გაგიმზადეთ ნინო, კარგად დაკეცე და შეიტანე და საუთოებელზე დადე. აუ, თუ სამაგრის. შეიტანე ეგენი. გაგიმზადეთ საჭმელს და ა პარბარე შენ გინდა? გამომზადო ის თუ მერე? ანდაც გამზადე. ანდაც გამზადე იმას ვითომ არ აშია, მაგრამ ანდაც გამზადე. საჭმელები მზად, მაგრამ ეხა პარბარე მოიტანა ეჯერადი სუპები რო. რომელსაც ამათ არ ვაჭმევ ხოლმე. აი რა უნდა მოხდეს ძალიან ძალიან იშვიათეთ რო გავასინჯო უბრალოდ რა. სუპი თუნდა სუპი მაქ. ხოდა გუშინ პაპას მიუცია ფული და ესენი მოვიტანეო. ლაშა არა ჭამს. სხვა ყველანი ვჭამთ, თუმცა ძალიან იშვიათად ამათ. და რადგან წასი ძალიან მოუნდა გავუკეთებ. ეს არის გავიადინისა, ეს არის ძირითადად თუმცა ყიდულობ ხოლმე სოკოსას. მე აი ესეთი სხვა რაღაც რაღაცებით არა. აუ ჩუ ნახოთ. ცერ როგორ არის ეს? აი ეს. მე ცხოვრდა გავაკეთე. რა ვიყიდე? ოღონდ მეც თავთ არ მოვიდე. იმიტომ რომ ეს ეს ვიყიდე თუ. აუ გაიჭედა. გავიადინა, ხათამი. გავიადინა. გავიადინა და ხათამი. მე მგონი ეს ქათმები გავუკეთო ჯობია. აჰა. დავდგავ წყალს. აჰა. და დაველოდები ადუღებას. მე ხო იცით რომ იმაზე ვარ დიეტაზე. ოღონდ ჭამის მერე ვიცავ მაგ. მანამდე ვერა. აუ, ერთი დღე შევიძლია ხოლმე რომ. აი არ ამჭამო ისეთი რაღაცა, რომ ვიცი რომ რაღაცა შეიძლება მომამატოს ან რაღაცა ეგეთი. ორი დღე შემიძლია, სამი დღე შემიძლია, მეოთხე დღეს აღარ შემიძლია. აი, გემრიელი რაღაცა რომ მეგულება. თავს ვერ ვიკავე. და ვიტყვი ხოლმე რომ მოდი ახლა შევჭა და ხვალ მაგალითად ორმაგად ვივარჯიშებ.
Magram, ești magatat, vera uvadi, și cum mezare baha. Moglet, ești periodiari, roțaro, ai aușef. Susta, ca să ai, e ca cuia magas. Am asta, udgau. Tu ești sainto. Am asta, cam aclebazie, scoata șois. Are dari. Da, are da, halia. Vai, mi-e nevoie să cauți puțin. Cine zice? Este iar în toată, avem respectiva. Asanti. De ce ați caucari? De ce ați dat toată la în toată mere? Ru caucari, ai în toată, am dat toată, da, ce am castomis ca bantul camarze, da, e țada, am uțui. Acum ne-a hotărât. Ina zese, mă întreb de duhul ca. Am de harfă, da, da, da. E ca imediat ca ziar de acolo, de bătaia ca o cușă cam pe Nu ce apă, da, bine, ești cu oameni, mă mi-mi da. Tot dacă și mă mi-i chitret. Uli mi-i gândit. Aia este. Oh? Căci, ciac. Ai ciac. Arcis a santebat, ca itana la șam, cu șinți nepșies a santida. Rașiți, o, și sunt au sfel, da, da. E că dau care te hrăne. Ați era ca un rut, crebă de șuchi. Eti oge chakra? Ogon maleve movida. Ogon ratskoda da saretski gavretshe. Mere movida sopona tria. Nai mito ari holme ro arunda davgegmo araferi holme. Ai me nino sarus tsavria qolaferi. Khoda moklet khvale dilit amat ro gaushveb. Usikudilot vireb saxerxs da vkherxa. Gavamzade qolaferi keni mokhaze da Ola variantiuna dau herho. Hvalve dau hatal da picrob an sam shabats. Ot shabats musika ak, an sam shabats, an khut shabats, an paraskebs romeli gatsa dges. Ogan autsileblat midvar Tbilisi, mimak sheqvetebis uqolas miuzer vis ra dge atsqobs ro is dge davamtkhiot ertat tsavide da tsaugo da miutano. Moqlet es. E greu ca Da, mere tu, ara, sami s-a desurat, de ma cohon martofeli s-a desahat, da. Mere ro, tu ara periseti ar momiu, da, și cu eta mere, u cu ero, dali antidi surul macro, o tahi ca wageto, pogond, ai, zala, s-a dat sau art, televizor s-a dat sau cuac, egari, peci, gamulili, o tahi, mituari, kedelebi, e greto de vulgamululi, ceri, șarșan și eu atetre, la așa că mi-e ubneu, da, îți ziram că e o ai șavia, e șovul lui ai aistru șavia. E o sadat pe cei ca pangere pe șori, se ha sadat ca matrobeli cu itca, da, boli lua dio, da, suca șau de es. Da, la așa că itche roi suca șete trebuie amet, chima la bia zi cu aga cu la ara o ada duhelio. Aici, ce ne va oda, s-a și înlăt cam o oda, ai este suli roga, cum ai țas țadu, zusta te gam conda, da? S-a țavit, ca heci țavit, ne tu s-a dat țas, mă gălă, dilit țavit, da, cu la varie, ci uțo dros, am unde am movit o dren, ce mi drum movit, da? Avita ne magita, isa esa, da? Iar tad gila scausim, șveni rat ca tet, da, da, mi-u hevit, da, mă gălă, la șa mori cu ismer da ina, halu esu ca tet, trebuie. O, legă, dio, hoda e că. Hoda, e țituit, am mis facturi și ți-l ați minte, e că s-a rebavit. Da, tu e că ți iară pe iar movi, dar și cu ta minte, roa, ca de gaua, că tu iară da manam de ți, ra sau manam de lucru la un gaua, că tu. Anu, și eu ți-o lăsu ieri să he, minimaluri, hargit. Și par ieri și ți-o lăsat picrul, diro, ca ți-o al meti pe zrubă de la, dar ian ia pasien scuhibi. Ro, dar ato ia pasien, simitoro,
წერცხობით მოვაპირებდით, მაგრამ მე ვეღარ დავაპირეთ და იქნებ მემრის შავად გადაკეთება მოახერხოთ ხატების ოთახის, ბავშვების ოთახის, გოგოების ოთახად და მოკლედ იმანდრო კარები ამოშენდება და ფანჯარა ჩაიხსნება კარების სიტუაციაში. ყველა ვარიანტი შესაძლებელი იქნება და ამიტომ რომ ორ მაგათ ძვირი ხარჯი არ გამოვიდეს, ეგ მინდა რომ გავაკეთო. და სხვა შეიძლება ეგეთები უფრო მიყვარს. ფარფხაფურთ. ძალიან მიყვარდა ხოლმე სახლში რომ დავალაგებდი აქ არა იქ ჩემთან. ავეჯის გადაადგილება ხოლმე რომ რაღაცასაც ვცვლიდი, ახალი შემოდიოდა და ეხლა რომ მინდა აქ რამე გადავაადგილო, ვერ ვაადგილებ, იმიტომ რომ როგორც დგა მაღაზი სხვანაირად ვერ გადავაადგილებ, შანსი არ არის. ამიტომ კედლებს შევძლო. აღონ ვისე უნდა ვქნა, რომ დილით დავიწყო, რომ სანამ ლაშა მოვა, დამთავრებული გქონდეს. და რა თქმა უნდა, მაგას გავაკეთებ თქვენთან ერთად. რომ ნახოთ და ნახოთ, რას ვაკეთებ. დაგეგმით არ ავგეგმო, ხო იცით? გეგმას არ ვაკეთებ არასოდეს, იმიტომ რომ ყოველთვის იცვლება. აი ხარო ვიტყვი, რომ აი ისნა ჭამო, ვერ ჭამ ხოლმე, ამიტომ არ ვამბობ არაფერს. და არ ავგეგმო. სხვა შეიძლება მართლა ეგია. რო არ დავგეგმავ ხოლმე, უფრო ბევრ ამის ვაკეთებ და რო დავგეგმავ ორი საქმე რო ზედიზედ გავაკეთო, შანსი არ არის ხოლმე. ისე ამერ დამერევა, რომ იმ ორ საქმესაც ვერ გავაკეთებ. ამიტომ ეზე მიყვევი დინებას. მოკლედ რო იტყვიან ხვალისაზე ხვალე ვინე ვიულო და ზუსტად ეგე უნდა გააკეთო ადამიანმა. და ხვალისა ხვალ გამოჩდება ის ურემი რო გადაბრუნდება გზამერე გამოჩდება, ოღონ ეგ მართალი გამოთქმა არ. იმ სიტუაციაში სანამ არ ჩავარდები რაღაცა რო გინდა და იწინასწარო ფიქრობა, აი მაგალითად მე რო ხატავ ხოლმე და რაღაცა დეტალი ვიცი, რომ სადღაცას არ ვიცი როგორ უნდა გავაკეთო, არ ნერვიულობ ხოლმე მაგაზე. ის კი ვიცი რომ ის არ მაქვს მოფიქრებული, მაგრამ რომ მივდივარ იმ ეტაპამდე, უკვე მოფიქრებული მომეწოდება ხოლმე, აი სადღაციდან. ასე რომ ეგე გრიარი წინასწარ არ ინერვიულოთ არაფერზე, რასაკითხიც არ უნდა იყოს, იმიტომ რომ რაღაცას რომ მიუახლოვდები, გამოჩნდება უცილებლად, გაუცილებლად გამოჩნდება. ნერვიულობი კიდე ვერაფერს ვერ უშველით. ნუ ეს არ მაქვს მარტო აი რაღაცა მიეწე რემონტებზე და რამეზე. ნახოთ იქ ხوارა დუღდა. ა დუღდა. ახლა გადმოვიღებ ჯამებს. დღეს შემიკვეთეს აი ესეთი ტრილიაჟი და გაზი რო გავაკეთე იქ უი ხვალ ეგეც უნდა წავიღო. ოღონდ უარი ვთქვი. ვთხარი და მიზესაც მოგახსენებ. მინოს პატარა ჩანკაცა. იმიტომ თქვი უარი, რადგან ეგ ყველაფერი ამამინთ. ვაიმე. აღარ გაშლება. პატარა რო იყოს, ფეჩთან შეიძლება. მაგრამ არის დიდები. და უნდა მიატრიალო, უნდა მოატრიალო, მერე მე რადგან მაგას ვაკეთებ, ეგ საერთოდ კეთდება. ვაკეთებ პევია წებოთ. ანუ ეს დახეულ ხაღაზი. უნდა დააკრა პევია წებოთ და ნუ მაგდება. ეგ არის ძვირის სიამოვნება. იმიტომ რომ ერთი შეიძლება ერთი ყუთი არ იყოს. ერთი ყუთი რამე სათლარამდე ღირს. აი ეს არის 1000-დან ერთი შანსი, როდესაც ბავშვებს ამას ვაძლევ ხოლმე, აქედან კიდე რაც შეეხება, არაფერს არ უცხავ. ეს კი მარილი და რაღაცა სუნელებია, მაგრამ აი ამას არ ოხმარობ ხოლმე ზეთს. ზემის ჩენია, ჩემი ის დავასხა, ჩეულებრივი ზეთი, ეს სუნელებს კი რა ვიცი. ამის გემო უყვართ ეს აღარ. ხო და მე რო ვაკეთებ ეგ პევია რო შევცვალე კრახმალით. ან ჩეულებრივ ქვილს ვაკეთებ ხოლმე, ძველებურ შპარიანებს რო აკრავენ ხოლმე, ზუსტად მაგ კრახმალს და მაგით შევცვალე. ამიტომ
მაგას აქ სპეციფიური სუნი რო შრება და ოთახში მაგხელა მასიურ რაღაცის გაშრობა არის არასასიამოვნო რა ეცი. ამიტომ აღარ მიღის მაგის ეგე გაშრობა. ესე იმ დავთქი სადგამებზე რომ დავასხა წყალი. ვაკეთებ ორს. მე და იოანე მე იონის დაველოდები და მე შევჭი. ავასხა. და სანამ ეს გაფუნდება, ცოტა ხანს გეჭორავებით და მე რიავალ მაღლა რადგან სხვა ვერაფერი გავაკეთეთ ან ნინოს დავაწერინებ და თან გავაუთოებ, მოკლედ ხვალინდელსაც გავაკეთებ დღეს, დღეს რაც უნდა გავაკეთებინა, გავაკეთებ ხვალ. მე და იონე შევჭამთ მერი. ოი, ხუთი მოუტანია. მე რატომ მეგონა რომ ოთხი მოიტანა მეთქი და დაშას არ უყარს და თითო. ნუ ჯანდაბა სამაღამად შევჭამ ერთ წელს. აი ესე ვაფარებ ხოლმე ცოტა ხანი. იონეს აქვს ფრანგული. უკვე ერთი წელია სწავლობს ფრანგულს და როგორც ისე რომ სწავლობს ონლაინ სწავლობს ძალიან კარგად, ოღონდ ეს იმიტო არა რომ ზოგადად მიდრეკილება აქვს ამას უცხოენების ადვილად ათვისებაში. ადვილად, აი რომ გონია რომ რაღაცა кошмари არის, უი არა, რა სამ ფამისთვის არაფერი. თან რომ მიხსნის ხოლმე და ჩემთვის მაინც რომ ჩინურზე უარესია და თვითონ არაფერი. დანაითვისა მაგრად და ნუ მასწავლებელი ყავ იდეალური და ისე თუ ვინმეს გაინტერესებთ ოღონდ მართლა ონლაინ ოფიციალურად რო გასწავლოთ ფრანგული ოღონდ უმაღლეს დონეზე დამიკომენტარეთ და მოგცემთ მის ნომერს და დაელაპარაკეთ თვითონვე. აბიხსნით რა როგორ ანაირად შეთანხმდით. ერთი წელია ასწავლის იოანეს და აი როგორც სამდენი წელს მანძილზე იცის ინგლისური, მით უმეტეს თუ ინგლისური ადვილად ითვისებს ბავშვი და გრამატიკები და რაღაცები იცის, აუცილებლად აუღებს ალოს. ძალიან მეგონა რომ ვერ იმას ისწავლა, მაგრამ ძალიან ადვილად ისწავლა და მართლა მაგარია ფატი. კი ვერ დავანახე მაგას ჩემი სიკეთე, მაგრამ აი სულ მეჩხუბება ხოლმე. ეხლაც რო ველი და მივესალმე და რაღაცა გამომაგდეს ოთახიდან. ო და ეგრე. ბორჯომშია გათხოვილი ეს ქალბატონი. სუნთქავს კარგ ჰაერს. ნაძნარში ვსეირნობს. ხო და ესა. ჩერეზიკიდან ასწავლის ფრანგულს. ნაძნარიდან. არა და ხო ვიცი ამ ვიდეოს რო უყურებს რო რა უნდა მიყოს მესენჯერში ან იქვე და მიკომენტარებს. ხო და ერთი წუთი საიდან მოვაყოლე რომ მე ჯერ არ შევჭა მივანისთან ერთად შევჭა მეთქი. ეხა დაუძახებ გოგოებს და ჩამოვრეკავ და აქ ვაჭმევ ამათ. მაღლა ატანის სეზონი ჯერ არ მოსულა. საჭმელს ჯერ ისევ აკაჭამენ, ანუ რო ვაკეთებ დავასხავ, ჩამოდიან, დავიძახებ ხოლმე და ჩამოდიან და აქ ვაჭმევ. ერთი პერიოდი ისე გამაბრაზეს, რომ ხო დავიძახებდი, ჯერ ერთი ჩამოვიდოდ. დავიძახებდი, მეორე ჩამოვიდოდ და მერე მესამე თუ მოვიდოდ და იოანე თუ გაიღვიძა ხოლმე ცოტა დროზე მოდის. ხო და მერე დავემუქრე. დაძახებიდან ორ წუთში როს უყელა, აი ჯარში როა ხოლმე ზუსტად ეგე. თუ არ იქნებით მეთქი, всё. და რომელიც მოუვიდა, მე მგონი ნინოს მოუვიდა, რომ მე ხოლმე გატრიალდი მეთქი ჩქარა, რაღაცას თამაშობდა და მოკლედ სანამ არ დაამთავრა, ისე რომ ესენი უკვე ამთავრებდნენ ჭამას და დაალაგა თავისი ოთახის ჩუსტები, ჩაიცოდა, აბა, ჩემი სადარიო, მე უთხარ შენი ავიღე, ავალაგე მეთქი და აბა ხოლმე დროზე წათი და ნუ აიღო უჩუმრის პირად თავისი ჩუსტები. ამოვიდა იღლიაში და წავიდა მაღლა. უჩუმრის პირად და თვალებს უწყლიანი ჰქონდა რომ წარმოიდგინა რომ ერთი ჭამა გამაზა.
მაგრამ უთხამდე რომ მივიდა კალებამდე, არაფერი არ უთხარი და უთხთა რომ მივიდა და უნდა გაიყვნა შესულიყო, ნუ დავაფრუნე. მოდი მეთქი ეს ერთხელაც გაპატიე და ეხლა სანამ ნინოს დავიწერე ნს რო ვიტყვი აქაზე ის უკვე პურჩაყრილსაც ჭამს საჭმელს. ისე რომ კი უშველა მაგ გაკვეთილმა. ხო და ზამთარში ამაქვს ხოლმე მაღლა უღონ მართლა ამაქვს ხოლმე როცა პურს ვაცხობ აქ თბილა. როცა საჭმელს ვაკეთებ ხოლმე, ვაღებ კარებებს და ფანჯრებს, იმიტომ რომ გამწოვი არა მაგ და შაშანა ხალწლებში უნდა ეყიდა ლაშას, პატარა გამწოვი და საიდანაც უნდა ეყიდათ და ფასდაკლება რო იყო. აი რო იტყვა ხელიდან გამაცალესო და წელს ნახოთ აბარა იქნება როგორი იქნება. და ვაღებ ხოლმე კარფანჯერებს, მე ჩემი ისმაცვი ახალათი და თორე სულს თქდება რაღაცა რო დულს რა სუსველდება თუ არ გავაღე და მენანება ხოლმე რო ეს რო გაწმენდა და დაიორთქლებს კედელი რო სუ დასველდება და რაღაცა და ნუ ხო ფუჭდება მე. ხო და მაგ დროს ვერ ჩამოვიყვან აქ. ნუ პურს რო ვაცხობ აქ ნეტარება. აი ბარი შენ ახა. მინუსაც დაუძახ ახლა გემი სარი მზადდება უკვე. ჩავიცვა ჩემი ჩუნკი გამეხარა. ძე ნუ აბრახუნებ კარებს ნელა. დაუძახე უკვე მზად იქნება. და დავივიღო ხელები. ხო და ერთი სიტყვით ესე გავამზადებ ხოლმე დიდი სინიმა ყველაფერზე. გოგო, იქ ახლა მიდი. დავალაგებ ხოლმე. ავიტან ჩამოვიდან, ავიტან ჩამოვიდან. ეხა ქარფერი არ მინთია, მაგრამ არაცი. მე ვიდედაზე დაбеსხა. აი? შენ ვინ შემოგიშო აქ? შენ ჭამის დროს აქ რა, აბა ეხა მოუსვი და მოძუძგე. ვიღაცას მოხდება, უღოდ მართლა. აჰა, გოგოებს საჭმელი მზათარი. გოგოებს საჭმელი მზათარი ძალიან მაგრად გრამატიკულად გავშალე. და მე ფრანგულის მსწავლელიო, არ ქართული ვერ მისწავლია. ისე ადრე მიწერდა ხოლმე ერთი. მე ეთქვა დამანება თავი უარა უპასუხობდი. ეს იყო ზოგადად ამ ბოლო ხანებში ყოველას დავაკვირდი, რომ ყოველას რა ვიღაცა ასწავლის ხოლმე მეტყველებასთან დაკავშირებულ პრობლემებს მოწევს ხოლმე. ნაჭერი ნაჭრები, ნანუშკი ხო გახსოვს. მოდი ხარ ნინო. ნინო. მოგან ქოთახის ჩუსტები. არა, ჩამოიტანე ცივი აკოლი. დიატაკი, ანდე? უნდა ხო? მე აღალაგო ახლა გასხვა ისინი საჩმელს თორე. დავიღე ხამინა გავიდა ამდე მაღალა. სანამ ნინო შეჭამს ისინი ისო. გავუშვი ეს გარეთ შესასწრაფოთი, სანამ ნინო შეჭამს მე ცოტას დავაუთოებ ნინო. ძალიან სწრაფოთ. ფარგარი რამდენჯერ უნდა გითხრა ძალიან ელა დახურე მე კარე. მოდი თუ შეგიკრა. ხილას გამოიწკერდი და ნაკეთ. ეს ესენა დავკარდი. ეხლა მომისმინე. ჭამი ჭკვიანად. ჭამე სწრაფად. რო დასაწერები დაგრჩა შენ. გაიგე? დროზე რო ძალიან დამიბნანდეს მე მეზარება ხოლმე მე კიდე ეს აბანოში. ფაინე, თიქ გამეჭედა. ტელეფონი აიტანე მაღლა. არა, მაღლა აიტანე. ანუ მეც მიავიდა. ესენ ჩალაგე. ესენი არ გინდა ტელეფონი არა მაგას. და ეს ფური გეყოფა? მე არ ხომ პატარა. ორივე ერთი ზომა ასხია ყველაფერი. ასე რომ აბა ჰედა აბა ხო გაგცინჯო ნინო. ხა. სოკოსი რატო არ წამოიღე ბატონო? არ კონდეთ. სოკოსი იკითხე ჯერ. კი. ა. სხვათა შორის ცოტა იყო და ვერ გავიგე. ნინო, არ გადაისხაზეთ. ჭამე და ამოდი რო გაკეთებები გაქვს ასწავლი. აბა გადიკარი გოგო. რაზე? აცხა ცაცა.
ეს არ შემოუშვათ. თორე მე როარა ვარ, მე ადის ესა, მაღლა მაღლა. და ხიზანა უნდა გავანწარო. 9 ჯერ ამაკრეფინა ეს ნაგავი. მოვიდე მან. სახელი როგორ გქვით? ხიზანა გაიქცა. აი, ჩანს. უკვე შემოხაზული მიხაზული რომ დავიწყო მოჭრა. ესეც ეს. დაგეშვიდობებით ახლა ამ პატარა ვიდეოთი. მომავალ ვიდეომდე, მოკლე თავანთე გაზი, შიგნით გამათბობელი და ნენელა შემაქსარეცხი და იქ ვაშროფ. იოანეს სკოლის მაიკები უკვე დავაშრე. ნენელა მეფსას შევიტანე ახლა. აბა, ხვალამდე.